უნდა ჩაეწერო. გაჩერდნენ. არა, ახლა იგენი მღერიან, ესე ვერ დაუსვამ. სიმღერას. ბევრი მეგობარი მყავს და ეხლა ვიხსენებთ იმ დროს. ისე იქნება თქვენთვის. არა მარტო ზღვა არის აქ, რა თქმა უნდა, ზღვა კარგია და დასვენება, მაგრამ მერე არის მთელი წელი და მთელი, მაგრამ ერთმანეთს კარგი ნაცნობი და რაღაც მეგობრობა აქედან უნდა ჩამოყალიბდეს. მე პატარა რო ვიყოთ, მე ძალიან მიხარია, რომ ასე ბევრი მეგობარი მყავს და ეხლა ვიხსენებთ იმ დროს. ისე იქნება თქვენთვის. ჩემო შენ ადგილზე მერე უთხრა. და ჩვენ ჯამში, როგორც ახალგაზრდული, ასევე საგანმანათლებლო კომპონენტით 400-ზე მეტ ახალგაზრდას მივცემთ საშუალებას, რომ მათ ზაფხულის პერიოდში დაისვენონ და ბევრი მათგანი, უმეტესობა მათგანი სოციალურად დაუცველია, რაც ასევე მნიშვნელოვანი დახმარებაა ამ ოჯახებისთვის, რომ ამ ბავშვებს არ უნდა მოაკლდეთ ის, რაც სხვა ოჯახის შვილებს აქვთ. მაგალითად მე პირველადა ვარ ზღვაზე და ადრე არ მქონდა ნანახი და მერია მომცა საშუალება რომ მენახა და ძალიან მოხარული ვარ მოკლედ და ბავშვებიც არაჩვეულებრივი არის და არ ვიცი მეტი რა ვთქვა. მარიამ ნცობიძე. ანუ ბანაკი ძალიან მომწონს, რაც შეიძლება ვთქვა, ეს არის ყველაფერი კარგი, არის ბევრი შემეცნებითი თამაშები, ბევრი გასართობი თამაშებიც, თავისუფალი დროც და ერთ-ერთი საუკეთესო ბანაკია, სადაც ყოფილვარ. ყველანაირი, ყველა მხრივ რა. ლუკა გაბუნია. ოთხი ადამიანი გელოდება რა. ეს აქ შენია.